გამოკითხული მოსახლეობის მხარდაჭერა პარტიებს შორის გადანაწილდა შემდეგ ნაირად ქართული 19% ნაციონალური მოძრაობა 14 საქართველოსთვის გახარიას ექსპრემიერის პარტია 3% გირჩი მეტი თავისუფლება რომელსაც თქვენ წარმოადგენთ 3% მოდით დავიწყოთ იმაზე საუბრით რითაც დასრულდა ჩვენი ინტერვიუ ანი წითლიძესთან 5%-იანი ბარიერი არის პრობლემური ამ კვლევის მიხედვით თქვენ ხედავთ თუ არა საჭიროებას რომ ოპოზიციამ შეძლოს გაერთიანება რადგან პრინციპში ახლა am tendenții, mi-a dat tavari formula, aris opoziției, ჯამური რაოდენობა ოცნების წინააღმდეგ. Ხოლო ამ შემთხვევაში იქნება ისეთი სურათი შენარჩუნებული, რომლის მიხედვით საბოლოოდ დამარცხდება ოლიგარქის გუნდი. Აი, ცოდნე თქვენი ხედვა როგორია ამ მიმართულებით? Ხო, ну, პირველ რიგში უნდა გვესმოდეს, რომ უბარიერო სისტემაზე პირველი მოსმენით იყო მიღებული და მეორე მეორე მოსმენით რომ შეაჩერა ოცნება მიმ არგუმენტით, რომ ას ესმის, რომ ამ შემთხვევაში დამარცხდება, თუ ყველა მორჩეულ საკუთარი პარტია ეგულება სიაში და მის პარლამენტში შეყვანის შანსი არსებობს, ამიტომ ამაზე გათუცნობიერებულად თქვა უარი ყოველ შემთხვევაში ახლა თაროზეა შემოდებული ეს საკითხი. Tu amaze opoziția ibrzolev, ce mi-a zis, are șanse ro barieri taițios, ori procente ac sau bar, ori procente mi-i respiro ali mosmenit, da am șem trovași, goniarot, schadih te barom opoziția, didi șanse ia cro coaliție ura ta amarcos. Race, hepa se godat gaerti, a nebeus, nu hut procente ani barieri șem trovași, nu ha, șuit gera la cum ateba, nacel mazreba, am argument ce se ar da uita, hoi, sam te lot procente gorcuți, da sam zegol deba glitch ratingi, da potențial zgirci me gusno pro marse gos șanse, tu mă uindomet, 5%-ზე ავიდეთ. Უბრალოდ მეც რომ ავიდე 5%-ზე, ეგეც არაფერს არ შეიძლება იმ ნაწილში, რომ თუ ჩემი როგორც პოლიტიკოსის ნაწილია, ისო ჩემი იდეები განხორციელებისთვის მე მჭირდება, რომ ქართული ოცნება გაუშვა. ისე პარლამენტში რომ ვიყო, ჩემი არავინ არ იქნება აღფრთოვანებული, იმიტომ რომ კარგად საუბრობ ლექციებზე და შემიძლია ესე გავაგრძელო ჩემი ცხოვრება. ხალხს აინტერესებს პოლიტიკოსისგან, მე ამას როგორ განხორციელებ და ამისთვის მჭირდება, რომ ქართული ოცნება დაამართლოს ოპოზიციამ. Და ისედაც საკანონმდებლო საქმიანობა რომ იყოს ქმედი თუნარიანი, კონკრეტული გადაწყვეტილებების მიმღები ამ შემთხვევაში ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას ცხადი არ გულისხმობ ქართულს, იმას სჭირდება მოკავშირე, რომ შეძლოს მართველ ძალასთან წინააღმდეგობა კონკურენცია, რაცაც ახლა ვერ ვხედავთ. ხო, იგივე აი საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხზე ჩვენ ვხედავთ ხელისუფლების დამოკიდებულებას, რომელიც კონსტიტუციური ჩარჩოდან სრულად გავიდა და საპარლამენტო თვითური ლიკვიდაციის ფაზაშია, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ნებისმიერ პარტიას, ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას თუ შევა საკანონმდებლო ორგანოში, მას პოლიტიკური მოკავშირეები თუნდაც თქვენი პარტიის სახით კი საკანონმდებლო ორგანოში დასჭირდება. აი თქვენ რა გზებს ხედავთ ახლა თუნდაც იმისთვის რომ წნეხი იყოს ქართულ ოცნებაზე რომ როგორც ამბობთ მეორე და მესამე მოსმენით გავიდეს და დამტკიცდეს ეს ბარიერის დაწევაზე საკითხი რომ ოპოზიცია იყოს წარმოდგენილი და მრავალფეროვნად იყოს ხო წარმოდგენილი თუ ოპოზიციის დიდ ნაწილს ეს ენდომება და ამას დაგვანახებდეთ რომ ისე უნდა თქვათ როგორც ის რომ რუსული კანონი არ მიეღოთ თუ ასე დავინახოთ როგორ ეგზისტენციალურ პრობლემას გვიგვარებს თუ გვიქნება სრულად პროპორციული დაბალი ბარიერით არჩევნები მაშინ ეს გამოსვლად იქნება მაგრამ იმ შემთხვევაში როცა თვითონ ოპოზიციურ პარტიებშიც არიან პარტიები რომლებიც თვლიან რომ ბარიერის არ არის მაინც და მაინც ესეთი მიმზიდველი თემა, ხალხი ამაზე დიდად ვერ გაიგებს, ამიტომ მოდი ეს თემა გადავდოთ, მაშინ არც არაფერი არ გამომ. მე მგონია რომ ამას საკმარისად არ ვიაზრებთ, რომ ამხელა პრობლემა დადგება თუ აღმოვაჩენთ, რომ უცბად თურმე ვუგებდით, რომ არა ბარიერი. და აი ეს შემთხვევა მე ამხელა პასუხისგებლობას მოიტანს, რომ ეს რა დავმართეთ ქვეყანას. მეორე ის, რომ მაშინ რა გზაჩება, ხო რა საერთოდ ვიწუწუნო, მეორე არის, რომ საკუთარი რეიტინგი გაიზარდოს. მე ხა ჯამში გირჩიდან მარტივი ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ერო პარტიაში მივედი, პარტიას ქონდა 0.3% და ეხლა პარტია 3. Ანუ ჩემი წრი მე ამას მიჩეული ვარ პატარა პროცენტულობას. ჩემს არის ჩემი არ ამორჩეული ყველა ძალიან მნიშვნელოვანი. სხვა პარტიებისთვის ალბათ კიდევ უფრო მეტად კინოული იქნება, იმიტომ რომ პარტიული დიდი სტრუქტურა აქვს, ფულია ჩასხული ასე ასე შემდგომ. გარდა ამისა, ამ კვლევამ ერთი რამეს დაგვანახა, რომ ბევრი ოპოზიციური პარტია შეიძლება ხა ფიქრობდა, რომ აი ნაციონალურ მოძრაობაში ისეთი რაღაცები ხდება, ისინი რეიტინგს დაკარგავენ და თქვა, მიმდინარე მოვლენების გამო პატარ პარტიებში გადმოინაცვლეს. რას ხედავ, რომ ეგ-ეგრე არ მუშაობს. Რაც არ უნდა ჩუბი იყოს, რაც არ უნდა ჩვენ გვიკურდეს რა საკუთა პარტიას თვითონ ანგრევენ, არიან ამორჩეულები, რომლებიც ძლიერებს უჭერენ ხარს, რომელსაც ხუთი ნომერი თავისთავად არის ანტიკოცური სტრუქტურა, თუ მე ქართული ოცნება არ მინდა, მე ვაძლევ აქეთ, ვინ გონია მე ალტერნატივა. ეხლა ყველა პატარა ოპოზიციური პარტიის მთავარი მინუსი, რასაც ვერ ვანახეთ, არის, რომ მე შემიძლია ვიყო ეგ ალტერნატივა, რომელიც დავაბალანსებ დიდ პარტიებს. თუ ამ პრეტენზიაში დაინახავენ ჩვენში, თუ ამის ამბიციაში შეკეთება, მე მგონია, რომ რაღაც შანსი არსებობს, იმიტომ რომ აი ეს კლუბები მათ შორის გვაჩვენეს, რომ
არის ხალხის დიდი ნაწილი, რომელიც არავითარ შემთხვევაში ხმას არ მიცემს ქართულად თემას, და ასევე დიდი ნაწილი, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ მიცემს ხმას საცალ მოძრაობას. ეს პოლარიზაცია რასაც აუბრობენ. 19% ამბობს, რომ ნაციონალურ მოძრაობას არ მიცემ ხმას ამ ნაწილში ნაციონალური მოძრაობა ლიდეროს და 5% ჩამოვარდება ქართული ოცნება. 34% ამბობს, რომ არ მიცემ ხმას ქართულ ოცნებას, ანუ რეალურად ადამიანები გადაუწყვეტელი ამ მომრჩეველი, ხო? ისევ ძალიან დიდი რაოდენობით ხდება, ამიტომ თქვენ თქვით, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. ამ შემთხვევაში რა ნაწილზეც გეკეთოთ? კი, ძალიან საინტერესოა. კი, საუბრობდით სხვა ნაციონალურ მოძრაობას სულ მზად იყო ამისთვის, მაგრამ ხა ალბათ ზურა იყო ერთ-ერთი გამორჩეული პოლიტიკოსი, ამაზე რომ რამოდენიმე თვის წინ დაიწყო საუბარი, რომ ყოფილიყო, რომ ყველა პროდასული პარტია რაღაცნაირად ერთ პლატფორმაზე გაერთიანებულიყო, მაგრამ მასში მე მახსოვს ნაციონალურ მოძრაობის კონკრეტული ლიდერები, რომელიც გამოდიოდნენ და ამბობდნენ, რომ ეს მასთვის მიუღებელი იყო, იმიტომ რომ გირჩი მაგათთვის მიუღებელი პარტია იყო, ზოგ მათოცი შეგვახცნენ და მოკლედ წამოვიდა ცუდი კამპანია. მე მგონია, რომ ეხლა არავის არ უნდა არჩევნებამდე ერთი წელ ნახევრით ადრე რაღაც მოძრაობები დაიწყოს, ყველას უნდა რომ საკუთარი გაზარდო, საკუთარი ბაბლი და მათ შორის ესეც არის შეიძლება პრაგმატული, ვერავის რომ შევიდეობი, ყველა საკუთარი პარტია, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ეს თემა დავძარით, მაგრამ რომ შევატყეთ, რომ აქეთ წუწუნებით გავერთიანეთ, როდემდე უნდა ეხვეწოვიმე ამას და გავეშვით ამ საკითხს, თორემ გირჩი იყო ამის ინიციატორი და ნაციონალური მოძრაობიდან წამოვიდა ესეთი მესიჯები, რომ ხო, მიხვდით, რომ მოკლედ ეხლა ჩვენთან არ უნდათ როგორც აღმოცენთ თვითონ საკუთარ პარტიაში იყო რაღაც გადალაგება, გადმონაგებები. ჯამში ეს კვები მაინც ტენდენციას განახებს, გვინდა არ გვინდა. ჯამში იმასაც განახებს, რომ მარტივად არაფერი არ არის, იმიტომ რომ ნახეს, რომ არიან ადამიანები, რომლის პირადი რეიტინგი საკმაოდ მაღალია და მე მაგალითად ხომ აი რომ ნახავ აქ ყველაზე ცოტა იმედები გამისრულდება ხოლმე. იმიტომ რაც არ უნდა ვიცოდე, რომ ეს ესეა. მე არაზოს არ დამიკავსებ ტახი კალაძეს, რომ მეგ სიმპათიები მე მქონდეს. თუ ადამიანი ამ პოლიტიკოსების ნაირი ქცევის გამო სიმპათიებს იმსახურებენ, ჩემთვის ეგ არის უდიდესი პრობლემა, იმიტომ რომ ეს უბიძგებს ყველა პოლიტიკოს გადაიქცეს პოპულისტად და დაემსგავსონ ამ ადამიანებს. და მე აღმოჩნდება, რომ ეგეთი პოლიტიკური სპექტრი არ გვაკმაყოფილებს და რაღაც ხვაგვინდა, ამიტომ მარტივი კვლევა არ არის და მარტივი ეს გასახარებელი ის არ არსებობს, თუმცა ხა ის რომ ქართულის თემის რეიტინგი იკლებს, ეს ცხადია და კარგი არის ამ ამბავში ის რომ ფაქტორი რის გამოც ქართულის თემის რეიტინგი იკლებს, იყო ეს დასალური ამბავი. მარტის თვეში ჩატარებული კვლევა არის და მარტის თვეში თავარი ამბავი ეს იყო. და ეს იმას გულისხმობს, რომ ადამიანებს აღარ ჯერათ, რომ შესაძლებელია ერთის ხრივ შენ ამბობდე, რომ დასავლეთი გინდა და მეორე ხრივ ყველაზე დიდი რეიტინგი ქონდეს პარტიას, რომელიც ანტიდასალურ რიტორიკას აწარმოებს. ეხლა არ ვიცი ქართულ თემა რას მოიმოქონდა, შეიძლება დაიწყოს ისე რაღაცა დასალური მანტია მოისხას, რომ აღმოაჩინოს, რომ პრორუსული საუბარი არ ჭირის და პირიქით უფრო და უფრო მეტად ნაკლებ ხარდაჭერი ყავს ამ საკითხს. მათ შორის გასახალისნებელია ალტინფოსი, კონსერვატიული პარტიები, მათ შორის აი პოზიტივის რეიტინგი, რომ თითქოს იქამდე ისე ასხიებენ და ისე ჟარგონულად უთქვით ბატაობენ, რომ რაღაც ხო, შეიძლება შეიძლება ამ კვლევას ვეცნობოდი, გამახსენდა, როდესაც ირაკლი ყობახიძე ამბობდა, რომ პოზიტივი მეორე ადგილზე იყო რეიტინგებით და ყველა სხვა მედია ამას ჩამორჩებოდა, პირველ ადგილზე იმედი იყო და დღეს როდესაც რეიტინგებს ჩავხედე, მთავარი არხი არის მეორე ადგილზე 14%-იანი მხარდაჭერით, რაც პრინციპში იმ გუნდისთვის, რომელიც შესაძლებლობის ზღვარზე მუშაობს და როგორ ახერხებს ეთერში მაუწყებლობას, ესეც ბუნდოვანია, ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვით. აქაც ვერ იმუშავა სახელისუფლო პროპაგანდამ, აქაც ყველაფერი გაბათილდა თუნდაც მედიის ნაწილში, ანუ ვის ანიჭებს უპირატესობას ხალხი და აი თქვენ საუბრობთ, რომ ბევრი ინდიკატორი აქვს ამ კვლევას და ტენდენციებს ბევრი მიმართულებით აჩვენებს, მათ შორის არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ბიძინა ივანიშვილმა მეშვიდე ადგილზე გადაინაცვლა და მასზე მეტი მხარდაჭერა აქვს მიხელ სააკაშვილს. პრინციპში ბოლო წლების განმავლობაში ივანიშვილის რეიტინგი ახლა არის ყველაზე ნაკლები და ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ საქართველოს არასწორი მიმართულებით ვითარდება, რომ სიღარიბეა. აი ეს ყველაფერი რაზე მიანიშნებს? ქართული ოცნებისთვის წესით რის იმანიშნებელი უნდა იყოს ეს რიცხვები, როდესაც საზოგადოება ამბობს, რომ ივანიშვილის ქველმოქმედება უბრალოდ აღარ შეერათ, ხო? ნუ არის ბერნარდ დასნა შეიძლება გაი გამოიტანოს ქართულ მოწება. მათ შორის ის მოლოდინო ბიძინა კიდე გამოჩდება აღარ იყოს, მუდამ ისე ჭდილში დარჩეს და ისეთი სიმპათიური ფეისებით, ყოფილი ფეხბურთელებით და ყოფილი ესეთი სპორტსმენებით მოახდინოს ის, რომ ქართულ მოწება მოდი აფილირდებოდეს მათთან. კი, თვით ყველა რო ჩემი ხალხია, მაგრამ რაღაც ანტიპათები ვისაც გაქვთ, მე ვიქნები ჩემთვის დამალული და ესეთი მართვის მოუდი გააგრძელოს. ჩემი აზრით ბიძინა ივანიშვილი ამას გაყვება, მისი დაბრუნება პოლიტიკაში, ისაც არის პოლიტიკაში, მაგრამ ინფორმით რაფორმით და სალომე ზურაბიშვილის არჩევნებს დღეს ოქტა აღარ მოხდება. ანუ ის პლაკატის უკანაც თვითონ დადგება, წე იმას უფრო მეტად დააზარალებს. ეხლაც აი ეხლა სალომე ზურაბიშვილის ვაყვედრიან რეიტინგებს და ჩვენ აგარჩიეთ პრეზიდენტად, ეხლა ჩანს, რომ სალომე ზურაბიშვილი უფრო მეტი
rating, iar cazul nu ține uricos, vedre Vizina Ivanishvili. Ertim îndar o amcleva, sau salame Zurabishvili, Mainz Mitsesison Mahirom, sakutari tavi ahal Moutshi da inahos, ahal roli da personaje Shezinos, mi-am ichutes romehla, misi, piradi rating, izda ima gamoizu, iar o misi ampu, ispasma moima, dar rogurți prezidenti, am asezat de Berketi, iar zgaci nehak, rogurți prezidenti, Aks, Shetkale bis Berketi, da misi, es ragat ne-ar cloui, mihebuli, legitimat, taruci, da, dar acum, orice plăci, misi, mai inci, cosimistrom, mai se cosom Mahiro, cartul de femeie asta, nici smoci le coa, Shetkuitos, pe arda, cu edro, nisro, marcele, zeucanul, gada, migos, da, bucute, bali, gada, scutile, ehla, cu la zemetat, magi șansi, magi persoane, este zgunero, am cloua, masat, este da, nahada, imediat. Amas gamoiganos. Kide modit movusminot rat kva Radion Atamishvilma kartuli otsnebis ert-ertma tsevrma amkulevaze isherjerobit ert-ertia vinc aira is sazogadoebroi azris kulevas gamoakhmaura svata shoris tkveni partia akhsena amis shemdgo moklet chevajamot intervyu. Etroba Girchis destructiul șehoderebs rom a finanțebnen studentebtan mașin gamokitxes da dazeres es kuleva is aris kuleva romelis arepuzneba pakteps arame daris umetsari mtsdeloba rom imakhmebis namkvidreba sheuzqon kheli romelis gaatsotsxlebs naționalul mzdrobas Chiar și este structurile și așa trebuie de dat finanțarea. Modi ceva jumătate cartul este nebistui străgzavnul ego. Escolava dat cu un iazit ai trevan de lescans xade barometz gahmoane radioane tamishul marasa cu un epsrach de bahla sa chel suplogunci. Aruci ragat sisul ales idia xom. Dar mi-am masat cel puțin am intrat meu prometat marziliere. Ben tu am colava și tot atis da condes dat. Ma ce orizim tu mai sunt modul premier ministru man da am bralo revoluția smeu ați cau. Meu a ragat sa stăulicați agir turu mei xad natural mizrabis rating sat. Meu a adgenat ce mizrul ima caira istane. Tad ratoga natural mizrabis rating sumate. Ese tip partia romi cu magiștă cel puțin romem condes o saier tășelui sau actore bi ce mizrul se mușa udren. Da colava bize gaulinam condes magas rajobi armet. Ere boda sami met. Ere boda uzda sami. Xoanu idiotoba, Juan, Twitter gândi doar nesritorică, mă expresiam, nu ești atât prometat, cartul de tineva. Național muzeu baze metat. Ce mizei sau pro sucar overs tower, trat opoziția, și este că ce mizei pro pro misare bi mi-amași iară nai problema, mai urche da. Uistre ca Twitter nesriti, gita overdes ca Twitter nats etcovoda. Twitter nats cam escarul nu când nimic obgai ți leșo, nașe vareși da partea în greu da. Tez Twitter nats itis, da echipa scoagza ara opt tarceni. Tore, ca scoașe, scoașe, ca scadie idiotoba să amostor, ca sam procente am partea zile vorunat. Cu arom chela caulene biau, scoies aranei reacționa urubași arteba, magram me minds momțos, o garibașu ilikneba, cobachidzi concernul ecos, radical să zdamidzahevs, da beuram zdamidzahevs, mi-am mis problema să ai tu dargamacine, am mis complexe bi mi-ar mox.